რას გააკეთებდი, რომ დაბადებულიყავი სამყაროში, სადაც დემონები არიან და უნდათ რომ კაცობრიობა მოსპონ, მაგრამ შენ დემონად იქეცი. რა სხვა დემონებს შენსკენ მაგნიტივით შთანთქავს. დღეს მე განვიხილავ შეშტოვებდა და არა მარტო შეთანხმებას მეგობრებო. დღეს მე განვიხილავ თუ როგორ დავამარცხოთ ყველა ეშმაკი ანიმეს სახელად მხერხავი. ეს ბიჭუნა მალე დაიბრიდება, მერე აღსდგება და ყველა დედისგანც ამოუღებს. დენჯი ერთი მოკვდავი ბიჭუნაა, რომელიც ესე იგი ვალებში ხრჩობა და ეყუძასთან დიდი მაკუტის გადახდა უწევს, რათა რამე შეირგოს. და რადგან ეს დენჯი კოს არაფრის გაკეთება არ შეუძლია და ეყუძა მას ტვინს უჭამს, კი გაიწყოს რომ ესე იგი გახდეს დემონების კილერი, ანუ მკვლელი. ერთ დღეს დენჯი და მისი ცუგრიკო პოჩიტა ადგებიან და წავლენ რომ მოინადირონ თავიანთი ნადავლი და დენჯი თავის თვით ცუგრუმელად ხერხს იყენებს. პომიდორის მოკვლის შემდეგ მას ეკუდა ძალიან ცოტა რაოდენობით გადაუხდის რატეხს. დეპრესიაში მყოფი დენჯიკოს უნდა მოსყოლებელი დაამთავრდეს და კაც შეყარებულიც აიკიდებს. ვაიმე რა ჩოიდოა. საღამოს დენჯის კარებზე იაკუძას უფროსი მიაკითხავს და ეთქვის რაღაც საქმე მოქვს ჯამოჩა ჯიგარო რაღაც საქმეო და ეს ორი ესე იგი წავლენ იმ საქმეზე ისინი ესე იგი შევლენ რაღაც მიტოვებულ ბუნკერში სადაც დემონის სუნი არ არის მაგრამ არის სხვა რაღაცა დენჯი ეგრევე დაეჭდება და იაკუძას უფროსს დაეჭვებული გაყვება ბოლოს ესე იგი ბაბუკა გამოიხედა და იტყვის ილოცე ძილის წინდეს დემონა და უკან ვიღაც ზომბი დენჯის დანას ჩასწრებს დენჯი ფიქრებში what the fuck is going on და დაეცემა და ის უბრალოდ მაგ დროს გამოვა თვით მამაკაცურობა აი ამ დროს გამოვა თნის მამაკაცურობა რომელიც ჩვენ ყველანი ველოდებით ზომბის ეშმაკი და დენჯი ყოს აიტყვის რომ მან ყველა იაკუძა დაიმორჩილა და ისინი ზომბილენდად აქცია დენჯი ეგრევე შეშინებული გაიქცევა მაგრამ მაინც ხვდება ერთი ორი საბოლოოდ დენჯის ჩააძაღლებენ და მიაგდებენ ყველა გავტყარ მაინც ის იყო ვა რა მალევარჩა კაი ეხლა უყურე დენჯი ესე იგი არის მძღნერ დემონთა სამყაროში სადაც დემონებს შენი გამოშიგუნა უნდათ ანუ ხალხი შეიძლება რომ რეალობად იქცეთ ანუ თუ გეშინია იარაღის ეშმაკის ანუ ანა იარაღის არც იგი რაღაც ეშმაკი სიცრუის გეშინია სიცრუის ეშმაკიც არის სიყვარულის ეშმაკიც არის და შემდეგ დენჯის აქ მაგარი სულობა გადახდა და ეს ყველაფერი მისი ბრალია ამ სამყაროში მოქმედება 1997 წელს ვითარდება რას იმას ნიშნავს რომ ესე იგი ახლა იაპონია 64-ია დემიზაზე და ყველა კრიმინალი იაპონიისკენ მიიწევს რომ ფული გამოემჟავოს რა ასევე იმდენი კრიმინალი ჩადის რომ პოლიციელებსაც კი უკვე ეზარება დაჭირამადი დენჯის კუტუმამიკოს $278,000 ქონდა ბალი ბევრია ხო მაგრამ დღეს 2023 წელს ეს მაყუდი $59188 იქნება რადგან ეკონომიკა გაზის ფასებით აიწია მოკლედ კი სანაგვეში უკვე გაგორებული დენჯი და პოჩიტა უკვე მყუდრები არიან кайხანია მაგრამ ესე იგი მოვლენ დენჯის პირდან სისხლი წამოა რომელიც ესე იგი პოჩიტას პირში შევა და რას იმაშინებს რომ მე პოჩიტა დაბრუნდება ჩაუსახლდება ესე იგი დენჯის როდის გადაჩინოს დენჯი ესე იგი აღდგება და ზომბის ეშმაკს დედის გლანს ამოუღებს თავისი ბენზოხერხი თვალებში მალევე მზე ამოვა და გამოჩნდება ვიღაცამი მუტრუკი თარისტი რომ ვერ დაადგენ რომელია უფრო მუტრუკი ბოლოს კი ეს ხალი დაინახავს რომ დენჯი ყوار მოძრაობს და ეს ხალი ჩაეხუტება მას რაც დენჯის ტრანსფორმაციას გამოიწვევს ისევ ადამიანად ის შესთავაზებს რაღაც კომპანიაში მუშაობას და დენჯის კაი სუგასავით დათანხმდება მაგრამ ეკალაყურე ჩვენ არ ვიცით ვინ არის ეს ხალი რაც იმას ჯავს რომ ესე იგი ნდობა ნოუჯერ ეს ქალქულა არის დემონთა დაცვის დეპარტამენტიდან რომელიც არის უფრო ლეგალური ვიდრე ესე იგი ჩვენ ვაკეთებდით იაკუძასთვის ანუ ეს ხალი არის დემონთა მჟღლეტავი და ამ ტიპებმა უკვე იციან რომ ჩვენ ნახევრად ეშმაკუნა და ნახევრად ადამიანკა ვართ და თან თუ გაიქცევა დაბრიდავენ თუ სხვა მხრივ წავა დაბრიდავენ ანუ ყველა ვარიანტი დედის გლანდია გამოღებული რა ნუ თუ არ დაემორჩილებით მათ კაი გონიერი ადამიანი რომან რეიგანსივით მოიქცეოდა და უნივერსალური მონადირე გახდებოდა
ხდებოდა. ასევე ხდებოდა ყველაზე ძლიერი დილ და ასევე უფროსი. აი ამ საქმეში. და ასევე ესე იგი თან ამ ყველაფრის გაკეთება ამ საქმეში და ერთი ლამაზი ქალის გამო სიმპური საქციელია. შემდეგ ამ გოგოს მანქანაში დენჯი თავის ისტორიას მოუყვება ამ ქალს. და ესე იგი ას ქალიც, რომელიც იგი მერე თავის ნობელს გამხელს დენჯის და ამ ქალს ქვია მაკიმა. ქალი რომელიც იმაზე მახინჯია ვიდრე ჩანს. დენჯი ეგრევე დაიკერება და წურიკოსავით აყვება მაკიმას თამას. მაკიმა ეტყვის რომ უარის თქმა არ შეიძლება, ანუ ყველაფერზე კი უნდა უთხრა რა. ხო, ანუ დაიღებო რომ მისი ნდობა მოიპოვო, რაც უცნაურია, ხო? დენჯი ეგრევე აყვება და ეგრევე შეუყვარდება ეს ბოროტი, ქაჯი ქალბატონი. და აი ეს მისი ყველაზე დიდი შეცდომა იყო. მართალია რომ ეს ბიჭი გოგოს გარეშე უსვად გახდა და ამერიკანი გოგოს გარეშე გავადდა და მაგრამ ესე იგი გოგო რომ მითხრას რომ ჩემ მონა იყავი ბოდიში მაგრამ გამოვტოვებ და რადგანაც უფროსია ყველა კარტი უჭირავს მაგრამ არა ჩემო ძვირფასო აქ მე მიჭირავს ყველა კარტი და მალე დენჯისად გადავცემ ამ კარტებს ამ კუტუნკა ძალიან დიდი ეკო აქვს ნორმალური ადამიანი ამ ქალს კრიტიკულად შეხედავდა და არა სიმპურად. და იმახსოვრეთ მეგობრებო, მას ჩვენ ვაინტერესებთ და ამით შეგვიძლია რომ ბანკო გადავატრიალოთ და იგო ჩვენ ავიღოთ. არაერთგან შემთხვევაში მასთან ლოგიში ეგრევე გაფრინა ჯონის სინსივით არხივს. მაკიმა დენჯის თავის ოფისში მიიყვანს და ეტყვის რომ იგი ახლა ექსპერიმენტარული ადამიანია, ანუ დამწყები. ასევე ის გააცნობს იმ ტიპს აი ამ ტიპს, რომელსაც იგი ქვია აკი, AKA სამურაი ჯეკის მიმბაძველი. მაკიმას უნდა რომ ამ ორმა ერთად იმუშაოს, მაგრამ აკი ქეჩუში წავლებს დენჯის და გაერგა იყვანს და ცხვირპინს იმენად დაუსწრებს. დეტყვის რომ დენჯიკუნმა ეს საქმე უნდა დაივიწყოს. მოულოდნელ კიდე მაგალითად დენჯი დგება და ყვერებში ამორტყმის ეშმაკს თავს და აი ასე დააგდებს გამოსულ მეომარს. აკის უნდა რომ დენჯი გაძღვნოს, მაგრამ დენჯიკუნი არ ნებდება და ყვერებში მაინც არ ტყამდება. საბოლოოდ დენჯი იგებს და ამ ბრძოლას და მაკიმასთან მიიყვას 10 ჩვენ კუტუმონგრეულ კაცს. მაკიმა მოკლედ კარგად იღადავებს ამურის შემდეგ და კიდე მერე იტყვის რა, რომ ეს ბაღანა უფრო უკვე ოფიციალურად ჩვენი წევრია, ნუ აგი ეგრევე ბომბასტიკ საიდაის გაუკეთებს დენჯის, მაგრამ მაინც ეთახება. შემდეგ ესე იგი დღეს ოფიციალური პირველი ვალენტინობის დღეა დენჯიკუნისთვის. აკი და დენჯი შევლენ ერთ მიტოვებულ სახლში და ზეგი აკი ეტყვის დენჯის, რომ მეურვებელობა დებილია. დენჯის გაყობა და ნახავი იმენედებს. ის გამოიქცევა, მაგრამ დენჯი შეჭობიჭე ესაპო და გაუკეთებს და იქვე დააგდებს თავს მოჭრილი თავკუდი მოგაზია მოჭრილი ხო. აკი ეგრევე ესე იგი შეკუტუო და შუშაზე მიანარწკინებს დენჯის თავს. ეტყვის რომ მას თავისი ძალები უნდა გამოიყენებინა და ყველა ეშმაკი დაბრიდოს ყველაზე მითიულესტერსი და ყველაზე მტაჯველი სიკვდილით. აქ უკვე მე აკის უბრალმეშინია ვიდრე ეშმაკების, მაგრამ აკი ნახე ხაკ საკუთარ თავს გადაუჯოგრა. აი ესოდაკ. ანუ დენჯის თავისი ძალა უნდა გუგონა გამოიყენებინა რომ ეშმაკი დამხდარიყო, ანუ ეშმაკი ეშმაკსაც შეებრძოლებოდა. მოცი გავიხსენოთ რომ დენჯიკუნს ეშმაკის ფორმაში მას საკუთარ თავს კონტროლება არ შეუძლია. და ასე რომ აქ რო გადაქცეულიყო, აკი საკუთარ კატანას გაურჭობდა უკან. აკი ესე იგი მე შემდეგ ეტყვის დენჯის რომ დემონმა საკუთარი ოჯახი მოკლა, აი მე რა. მე ჩემი ოჯახი არ მოუკლია დემონს და მე შენ და მე როგორც მინდა ისე მოუკლავ. უყურე ერთი ამას შენ და გემორში რო კაცო. დაბრუნებისას ახალი წევრი მოვა ესე იგი და ეს ის მაძუნგალა გოგო ფოვერია. ანუ ფაუერ, ანუ მოვერ, ანუ ჩაუერ. რომელსაც იგი იმაზე შემაწუხებელია ვიდრე მეზობლების ყვრილი დაბლიდან. ვიყავართ ჩემო მეზობლებო, მაგრამ ასეა. მაკიმა მერე ესე იგი ეთქვის ამორდებულს რომ ერთად ინადინონ რაღაც ეშმაკზე. მოლოდაც იგი პაუერი ადრობისთვის რაღაც სუნს იგრძნობს და ტრაციანი ხარივით გავარდება. გადახტება და you shall not pass თავს გაურით გავს მაგ ეშმაკს. პაუერის გიჟურ შემდეგ ხაზე მაკიმა მოვა და იქვე ეთქვის ამ რუკის რომ ცოტა უფრო ჭუმად იყვნენ და ბევრი აუზაურის გარშე რომ მოგონოს საქმე ყურადღების გარშე. დენჯიმ ესე იგი ბაზარი ვარეკო წიეო და შემდეგ ეს ორი წავა აპარატთან. პაუერსაც ამოწყენილობის მოკლა მოუნდება და დენჯის თავის თურქული სერიალის ნაირ ისტორიას მოუყვება და თუ როგორ გაიტაცა ვიღაც ბეტმენმა მისი კატა და მიაყოლებს რომ თუ ის არ დაეხმარება მაშინ ვერ მიიღებს რაღაცას. და თუ ესე იგი ის დაეხმარება ბეტმენის დამარცხებაში. მაშინ ის დენჯის თავის ხო ხვდებით სადაც.
ხო და მოკლედ დენჯი მიუ yeah baby და თვითონ უარყოფილმა თანხმობმა მოახსენა. კაი, ეხლა მოკლედ იგი პაუერს მოულოდნელად საკუთარი კუტუ ისტორიის თხრობა მოუნდა. მოულოდნელად ცოტა ეჭვნა შევიტანო აქ. თო როგორი მონსტრი და უწამთვეთენ დემონია რა. რატომ უნდა ვენდო ვიღაც დემონას და ახლა ერთი დღიანი გასტომილიც კი არ არის კაცო. თან როგორ მოულოდნელად იყო მე არ ვენდობით რა ამ გოგოს. აი მე პირადად მე არა შეხედე მე როგორ დავეძებ ამ. თან როდესაც მაკიმამ თქვა რომ დემონიო მით უმეტეს ხო? დენჯი მიუძეგი უკვე მომზადება დაიწყო ყველაფერი. გიჟი მისისთვის მის თავის ხორებაში და გაყვება. ავტობუსი მომდევნო ქორთან ჩამოსვამს და ამ ორ უკანასკნელს. დენჯი თავიდან წყნარი კნუტისავით მიყვება სისხლის შეშმაკს, მაგრამ მოულოდნელად რაღაც იგრძნობს. მაგრამ პაუერი აიტ შეკუტუო და დენჯის თხიშავს. პაუერი დენჯის კარგად შეათრევს და როცა დენჯი გონზე მოვა, ის მიხვდება რომ არა კატის გასაჩენ და ამოსული. არამედ თვითონ უნდა გადააჭერს კატა. იგივეა, მაგრამ ოღონდ ბეტმენის ლუკმად გახდომისთვის. რომელიც იმას მახინჯია ვიდრე ჩუბაკა. მოკლედ პაუერს უნდა რომ დენჯი გაცვალოს თავის კნუტში. ბეტმენი აიღებს დენჯის და ჩაკბეჭს, მაგრამ მალევე გადმოარწყებს და იტყვის რომ არა მე ვერ დავლევ მეც თებით ვარ კაცო მე ვერ დავლევ მეც კაცო ვერ შევირგებ ამ. შემდეგ კი როდესაც იგი დენჯის სხლი არ მოეწონება აი ამ ბეტმენი ბოის. ამიტომ ესე იგი მოულოდნელად პაუერის კუს ამიტომ ესე იგი რადგან სისხლი არ მოეწონა დენჯისი, მაგიტომაც ესე იგი მოულოდნელად პაუერის კნუს პირში ჩაიკეცავს და გადაყლაპავს. პაუერმა you son of habit cho მაგრამ გაქანებას ვერ შეძლებს. ბეტმენი ესე იგი მარტო კატარად მინდაო და პაუერსაც ჩაიკეცავს და გაქცევა ზააპირებს, მაგრამ დენჯი ფეხებზე შეახდება და იტყვის დაებრა ჩემი კარტი შეკუტო. ბეტმენი დააპირებს რომ დენჯის სახე გადაუტენოს და ამიტომ მას კარგად მოკიდებს ხელს ტანზე და მოუჭერს ეთქოს რომ მეც მეტკინა რო უყურებ. მაგრამ დენჯი I am the one who will kill you და თავის შინაგან დემონურს აკეთებს ბეტენ. ბევრი სისხლის ჩამოღების შემდეგ დენჯი ჟილდო მოუნდა, მაგრამ ამ მომენტს ვიღაც 4 მდედრი ჭიაყელა აშხამებს და დენჯის გულში კარგ ენას გაუხრის. და ესე იგი როცა უნდა აახევს ახლა ეს იგი სახეს აი ამ მდედრი ჭიაყელას მომზე იგი გამოჩდება ჩვენი ჯეკი სამურაი და კონტინით სახეს აახევს აი ამ მდედრი ჭიაყელას. ზეხოთი კი იყო ხა? ახლა ანუ რა ხდება? პოვერმა მოულდა ესე იგი დენჯის ნდობა უკან ხრად გაიკეთა. თან ისე რომ ვერავინ ვერ ხედავს. ნუ არცაა გასაკვირი ის ხომ დებილია არა? არენდოთ ეშმაკებს თუნდაც რომ ზეს აბნელებდნენ თავიანთი ხოთობით. მერე დენჯის გაიღვიძებს საავადმყოფოში, რაც იგი მატონი, ან ბატონი არა, ჯერ მატონი, ამტონი, კანტონი. მატონი, აკიკუნი ელოდება მას. დენჯის იგი დაკარგულ ხელის აღდგენობა დახვდება, ანუ მის ძველად სიგროზე დაკარგა ხელი აღდგენილი დახვდება. მალობაში და დენჯი მერე ბოჭი დენჯი მერე ეთქვის აკის თუ ისიცაა დენჯისნაირი, მაგრამ აგი ესე იგი აკი ცივის უარს მოახსენებს დენჯის აეთქვის რომ მან კონტრაქტი დადო ერთ მელა ეშმაკთან მისი ლამასი ხორცის ნაცვლად და მიაყოლებს რომ მას გონია რომ პოვერი რაღაცას მაიმუნობს და აი აქ არის მომენტი სადაც დენჯი კუნმა უნდა გაწყვიტოს პოვერი გამოიღროს მეგობრად თუ მტრად. მე მაგალითად პაუერს მეგობრად დავიყვანდი. ხო მართალია რომ თავი ჩამსხო და დედისლანდი ამომიღო, მაგრამ მაინც შესანიშნავი თიმეითი იქნება ყურადღების მისაქცევად არა? თან გამტარებულიც იქნება ბეტმენზე, მაგრამ მისი კატა და ის ხომ კარგად არის ეხლა? ეხლა კიდევ უყურე. ჭკვიანი ადამიანი სიმართლეს არ დაიჩურებდა, მაგრამ ნახემერას ვიზამდი. პირველი ეგრევე ტყუილს მოვიფიქრებდი და პირში ვეტყოდი აკის და შემდეგ ყველა ეჭვი რომ დაევიწყებინა ასე იგი ჩემთან. მეორე ესე იგი ორმაქს ეჭრუეს ვაჩვენებდი მას. ჩემზე მეორე ესე იგი რო არ დაევიწყებინა ჩემზე ეჭვი რომ არ გაჩვენებდოდა რომ მე ესე იგი პაუერთან მე არ ამშობლობ ხო? იგივე ესე იგი ღამეს მაკიმა ეტყვის აკის რომ ცოტა უფრო ყურადღებით იყოს დენჯი კუნზე და პოვერ კუნზე. ფასამა შემდეგ კი კარგად მიაყოლებს რომ ამერიდან აკი და დენჯი კი არა, აკი დენჯი და პაუერი არ ცხოვრობენ, რაც აკის არ ახალისებს არც. იგივე დღეს დენჯი კუნიტას წმენს პუმბერით,
ბოლოდად ესე იგი პოვერი შემოვა, დენჯის გონია რომ პოვერი შემაწუხებელი პარათი შემოვიდა, მაგრამ მოლოდის უნტაზე საუზეჯდება და ის come get this work baby და თავის კერძზე მიუთითებს. დენჯის ესე იგი მიხვდება რომ უკვე საქმე გაკეთებულია და ჯერ მისაგებულია და აი აქ შეეხება ის და აი ასე მიაღწევს ის საკუთარ ლამაზ სიტყვას. ახლა ესე იგი როგორც მისიოცნება აღსრულებულია და ყველაფერი კარგად არის, ის მოულოდნელად იმედგაცრუებულია, რადგან ისეთი წარიყო, როგორიც უნდა და რო ყოფილიყო. მეორე დილას მაკიმასთან ოთახში გაუმხელს ამ ყველაფერს. ეს გველკი. კაიხო. ეს გველკი. კი არა და მაკიმაკი ცოტა წაუფლირტავებს და დენჯის გულს კიდევ უფრო მოიგებს. და პირდაპირ მიშობებით. დენჯის ყვირილიანი სახის დანახვის შემდეგ მაკიმა დენჯს რომ მოინადიროს ერთი ტიპი, რომელსაც იარაღის ეჭმა კი ეწოდება. განდებილია. რომელსაც ესე იგი ერთი ბადგვანი შეუძლია რომ მილიონობით ხალხი დაბრიდოს. ამის თანახმად კი მაკიმა დენჯის ყველა სურვილს შეუსრულებს. დენჯს ეგრევე დირთი მაინდი ერთობა და მისიისკენ მისწრაფის. მაკიმა დენჯის იარაღის ეშმაკს ლამაზ ხორცს ანახებს, რომელიც ტყვიებია. შემდეგ კი გაუშვებს ლოკაციას და აი ეს ტყვია უნდა გამოძებდეს. ანუ ესე იგი თუ გამოძებდა ტყვია ანაღასას მიეკრო მაგრიტივით, მაშინ უეჭველი იარაღის ეშმა კი არა. მოკლედ დენჯი და აკი მივლენ ამ ლოკაციაზე სამ სხვა ხალხთან ერთად, რომლებიც არიან კობენი მორცხვივეუნა, ჰიმენო თოლახეული გოგონა რომელსაც ესე იგი ნიკ ფიურის გავს და კაცი ლეგენდა აიზავა. მოკლედ აიზავა ესე იგი იტყვის რომ დენჯის არ ენდობა, რადგან გონია რომ ის არის ერთი გუდო ბიჭი, მაგრამ ესე იგი აკი მას კუკიაზე გაუშვებს. მოდა ესე იგი ჰიმენო რომელიც ნიკ ფიურისავით აქვს თვალსახვევი, გამოაცხადებს რომ ვინც კი მაგეშმაკ მოკლავს, კარგ ფრანგულ კოცნას მიიღებს იმენა პირში. დენჯს ესე იგი ამაზე გაგონებაზე კრატოზე ძლიერი მოტივაციით მიემართება რომ მოკლას ეშმაკი, მაგრამ ეს მისი დიდი შეცდომა იყო. კარები მოულოდ გაიღება და იქიდან იმენაისტიმური თავფეხა მონსტრი გამოვა. გამოექანება და მოუნდება რომ ამ მორც გოგოს, ანუ კობენის შეაფრინდეს, მაგრამ იმენო უპოდა პოვერი მას შუაში ჭრის. აიზაბას გონია რომ ეს ყველაფერი სიარულივით მარტივი იქნება, მაგრამ ესე იგი არც იცის თუ აქ რა დაელოდეთ რეალდება მალე. აიზაბას გაწყვეტს რომ ზევითაც სართულზე აწუწულდეს, მაგრამ მოხდება ისევ იგივე სართულზე და აი აქ მიხვდებიან რომ ტრაქში არიან. გაჭედილები და შველის გარეშე დაჩინლები. ბევრი საათი და ტერილის მერე მოულოდნელად ის თავფეხა მონსტრი, რომელიც იგი მოკლეს, უფრო დიდი და ძლიერი გახდა. გადარჩენილები გარეშე გავარდებიან და ნახავენ ამ ბევრხელა დოქტორი ოქტოპუსის შექმნილ მაშმაკს. ეშმაკი მათ ეთქვის რომ გაუშვებს თუ მისტერ დენჯის აჭმევენ. მოულოდნელად იგი ჩვენი კობენი გამოვა და ჯგუფს ეთქვის რომ დენჯი შეაწირონ ამ ყველაფერს. მაგრამ ესე იგი მოლოდნელად ჰიმენოს ესე იგი მერე მოუნდება რომ დაჭმუშნოს ეს ეშმაკი დიდი ნახვის შემდეგ, მაგრამ ეს მისი დიდი შეცდომა იყო. როდესაც იგი ეს ახსება ხელებს გამოიბამ და დენჯის გლანდის ამოღებით გამოეკიდება თან სიმაღლეში დიდი. ახლა უყურეთ კიდევ ერთხელ ეს სიტუაცია უფრო კარგად ეცოდინებოდა თუ სახურავის ნომერს დააგორებოდნენ 8 არის უგლიმიტობის და უსაზღვროების სიმბოლო და აი აქედან უნდა მივხვდეთ რომ ეს ვაჟბატონი უსაზღროების ეშმაკია. ეს დემონი თან იმენა 5 წლის ბავშვით ითხოვს ამ დენჯის, რაც იმას ნიშნავს რომ მას მისი ეშინია როგორც მომავალი უძლიერესი დემონი და მას უნდა რომ ის გახდეს ყველაზე ძლიერი დემონი. მოკლედ იგი ყველა ფიქრობს რომ დენჯი უნდა დაიბრიდოს, მაგრამ მოულოდნელად აკი და ჰიმენო ციუ არ საცხადებენ და ამ კამს კიდევ ერთხელ კუკიაზე უშვებენ. მაგრამ მოულოდნელად იგი დემონი გამწერდება და მთლიან კუბს გადმოაყირავს. რაც იმას ნიშნავს რომ ისინი უკვე ტრაქში არიან. მოულოდნელად კი ესე იგი ჰიმენო აგის დაიჭერს და დენჯის მოსაკლავად გაიმედებს. კობენის დენჯის მოკლა მოუნდება და აი სადა ეძრას სახილის დემონი დენჯისავე დანის ჩარტყანს გადაწყვეტს, მაგრამ ეს იგი გადაეფარება და დენჯის გადაარჩენს. მოულოდნელად კიდევ დენჯი ადგება, ბოლო კაცურს თქვას იტყვის და ლამაზ სახით და ღიმილით გახედავს თავის უკანა მყოფ. ბოლში და შემდეგ ბოლივუდური ეფექტით ხდება ის ქვევოდ, სადაც სახე უნდა გააძროს ამ უსასრულობის ეშმაკს. და აქ სრულდება პირველი ნაწილი. თქვენ რაც გააკეთებდით? თქვენ ვერ დამარცხებდით მხერხავს და მიწერს εκεί კომენტარებში ან დაგულებით ან დალაიქებით გამოხატეს რეაქცია. აბა უშესანიშნავებ და ყველაფერს გიშურებ. ღმერთმა დაგიცვათ. ქრის